მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. დღეს მინდა თქვენთვის გავშალო ტარო ასე თემაზე. როგორი იქნება 2022 წელი არსებული სცენარის მიხედვით? და ეს სცენარი თქვენ ყველამ კარგად იცით, რა სცენარითაც მიდის თქვენი ცხოვრება. ნახოთ აბა, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენზე რეზონირდეს. არსებული სცენარის მიხედვით. აქ ჩანხართ თქვენ, რაღაც იცით რა არის, როგორი სიტუაცია. როცა აი ესეთი გამონათქვამ იც არის, გაქცევა, გაზაჭირი მიჩვენე და გაქცევას გიჩვენებო. რაღაც აი ესეთი სიტუაცია თქვენთან, როცა ადამიანი არის მობილიზებული, გესმით? აი რაღაცა ყველანაირ ძალებს რომ იგრებს, გონებრივს, ფიზიკურს, ფინანსურს, რაც კი მას გააჩნია, რაც კი მას დაუგროვებია ცხოვრების მანძილზე. აბა ვნახოთ თქვენი განცდები ეხლა. თქვენი განცდები ეხლა. ფორტუნა არის თქვენს მხარეს. თქვენ გაქვთ იმედი, რომ თავს დააღწევთ ყველაფერს მშვიდობიანად. ხართ გაძლიერებული. აბა ვნახოთ თქვენი პირადი ცხოვრება როგორ ჩანს, პირად საკითხებში. პირადი საკითხები არის დაფარული რაღაც ინფორმაცია, რაც თქვენ უნდა იცოდეთ, აი ეს დაფარულია. აბა ვნახოთ როგორ ჩანს ეს დაფარული ინფორმაცია თქვენს. აი ნახეთ, რაღაცა მცდელობა გაქვთ. მცდელობა გაქვთ, რომ რაღაც აი ეს საუბარი მაქვს მე პირად საკითხებთან. თქვენ ცდილობთ. აქ არის 10-იანის კვერთხები. თქვენ ცდილობთ მთელი ენერგიით, მთელი მონდომებით, რომ აი ეს რაღაც ურთიერთობა შეინარჩუნოთ. შეიძლება ოჯახიც იყოს, ოჯახის შენარჩუნებისთვის იბრძვით. შეიძლება კონკრეტული პიროვნება რომ იყოს თქვენთან, ამისთვის ცდილობთ, ამისთვის იბრძვით, გესმით? რაღაც ეს დაკავშირებულია უფრო გრძნობებთან. შემდეგ ნახოთ, აი თქვენი მდგომარეობა ჩანს აქ, სიტუაცია. ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ რაღაც სადავეები გაგაჩნიათ, რაღაც გონივრული, რაღაც შორსმჭრეტელური, ფინანსური, აი მობილიზებული ხართ, მაგრამ რაღაც მომენტში შეიძლება აღმოჩნდეთ აი ესეთ ჩიხის მდგომარეობაში. ჩიხის მდგომარეობაში და იცით, ცოტა არ იყოს ტაძარსაც, რატომ აქცევთ ზურგს? ტაძრისკენ რატო ხართ ზურგით შექცეული? ნუ ხართ ჩემო კარგო, ტაძარს ნუ შეაქცევთ ზურგს. ტაძარი ეს არის გაჭრილი სარკმელი სამყაროში და სამყაროს რომ ზურგს შეაქცევთ, სამყაროდან ხო გინდათ მადლი? ხომ გინდათ ის უნივერსალური ენერგიები, რითიც ჩვენ ვსულდგმულობთ, რითიც ჩვენ ვარსებობთ? ეს არის იგივე მადლი. და თქვენ რომ ტაძარს ზურგს აქცევთ, ესე იგი სამყაროც ისევე მოიქცევა სარკისებურად, ხო? თქვენ ზურგს აქცევთ, სამყაროც ზურგს შეგაქცევთ. ამიტომ გირჩევთ, რომ გახსოვდეთ ყოველთვის 10 თეთრიც რომ იშოვოთ, მისთვისაც მადლობა თქვით. სიკეთე წამოვა ვიღაცისგან, მადლობა უთხარით. ყველაფრისთვის მადლიერი იყავით, ყველაფრისთვის. ამიტომ გთხოვთ ხოლმე მე ყოველი ვიდეოს გაშლის, ყოველი საჯარო გაშლის ბოლოს, რომ მადლიერება გამოხატეთ. გამოხატეთ მადლიერება, რომ სარკისებურად თქვენს მიმართაც იქნება გამოხატული მადლიერება, გესმით? რასაც თქვენ გააკეთებთ, რასაც თქვენ მოემსახურებით ვიღაცას, გულწრფელი მადლობა გექნებათ, მადლიერება. შემდეგ აქ ჩანს რაღაცის მიღწევა. ჩანს მიღწევა, მაგრამ იმ დროში და იმ პერიოდში არა, რა დროშიც მოიაზრება, რა დროშიც უფრო გაწყობთ თქვენ. მოხდება, მაგრამ არა სწრაფად. მიღწევაზე ვამობ, თქვენი ჩანაფიქრის მიღწევაზე. აბა ვნახოთ კონკრეტული ადამიანის ფიქრი თქვენს მიმართ.
ნახეთ და ამოვიდა ეს პიროვნებაც. ეს არის შემდგარი პიროვნება, სერიოზული პიროვნება, საკმაოდ ძლიერი პიროვნება, შეიძლება მოიაზრებოდეს რაღაცის ხელმძღვანელი, რაღაცის უფროსი, ან შეიძლება რაღაც შეიძლება ავტორიტეტიც იყოს ქურდულ სამყაროში. გესმით? ეს არის ნებისმიერ სფეროში ადამიანი, რომელიც არის ხელმძღვანელი, რომელსაც ყავს ადამიანები დაქვემდებარებული. საკმაოდ ძლიერი პიროვნებაა. ამ ადამიანის გრძნობები, აბა თქვენს მიმართ, გრძნობა თქვენს მიმართ, ნახოთ ამ ადამიანის გრძნობა. იცით ეს როგორი ადამიანია? აი თქვენი გრძნობა, მაგალითად, ნახეთ, ამოვიდა ამ პიროვნებასთან დაკავშირებით ესეთი რაღაცა. თქვენ სთავაზობთ თქვენ გრძნობას, თქვენ ძალიან გიყვართ ეს ადამიანი, მაგრამ ეს ადამიანი თავს იკავებს, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ მას არ უყვარხართ, გესმით? ის უბრალოდ თავს იკავებს რაღაცების გამო. შეიძლება ამბიციურია ეს პიროვნება, შეიძლება პატივმოყვარეა ეს პიროვნება, გესმით? რაღაც აი თავს იფასებს, რაღაც აი ასეთნაირად. თუმცა აქ ჭარბობს, ნახეთ, მწვანე ფერი, მწვანე, ეს სიმწვანე არის ნაყოფიერება, ეს სიმწვანე არის სიყვარულის ფერი და აგრეთვე ცის ფერი, ეს არის ემოციები, ემოციების ფერები. ვნახოთ აბა ეხლა თქვენი ერთად ყოფნა, როგორ ხედავს თქვენს ერთად ყოფნას ტარო? ვნახოთ აბა, ნახეთ როგორი სიტუაცია. თქვენი დიდი სურვილის მიუხედავად თქვენ გინდათ ისევ ამ ურთიერთობაში დაბრუნება, მაგრამ რაღაცის გამო თავს იკავებთ. რაღაცის გამო თითქოს რაღაცა მოხდა თქვენ შორის, რაც არ გავიწყდებათ და აღარ გინდათ, რომ იგივე გამეორდეს. აღარ გინდათ, მაგრამ თან გული გწყდებათ ამ არსებულ ურთიერთობაზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე გაქვთ გაკეთებული თქვენ ამ ურთიერთობისთვის, ძალიან ბევრი რამე. შეიძლება იცით რა გითხრათ ეხლავე, რომ თქვენ რომ წამოხვიდეთ ამ ურთიერთობიდან, ხო, შეიძლება თქვენი ადგილი სხვამ დაიკავოს, გესმით? სხვამ დაიკავოს და მას დარჩება ეს პიროვნება. ეს არ არის ცუდი პიროვნება, სხვათა შორის მინდა გითხრათ, არ არის ცუდი პიროვნება. აბა ნახოთ, რამდენად გაქვთ შანსი ამ პიროვნების დაბრუნების, რამდენად გაქვთ ამ პიროვნების დაბრუნების შანსი. ეხლა რაც შეეხება ამ პიროვნების დაბრუნებას, თქვენ ხართ რო იყვენ ძალიან ჩაციკლული აი ამ აზრს, რომ თქვენ უნდა დაიბრუნოთ ეს პიროვნება. შეიძლება იყოს დემონურად ხართ შეპყრობილი, რომ არა უნდა დავიბრუნო, არა უნდა დავიბრუნო, არა მის გარეშე არ შემიძლია. აი ფაქტიურად, აი ნახეთ, წარმოიდგინეთ, თქვენ ხართ აი ამ დემონური ენერგიების ზეგავლენის ქვეშ. დემონი რა არის ეხლა? მართლა რქებიანი და კუდიანი კაცი კი არ არის. დემონი არის ყველაფერი ის, რაც ჩვენ გვიმორჩილებს, რასაც ჩვენ თავს ვერ ვაღწევთ. ამ შემთხვევაში დემონი არის აი ეს გრძნობა, რომელიც თქვენზე ბატონობს. თქვენ ვერ აღწევთ თავს ამ პიროვნებას, გინდათ მასთან ურთიერთობა. ნახოთ პერსპექტივა. იცით რა არის? ეს ადამიანი რაღაცნაირად ამ ეტაპზე ძალიან ისე აგრესიულად და ძალიან ცივად დგას თქვენს მიმართ. ნახეთ, აი სიტუაცია არის რაღაცნაირად დაძაბული. მე არ ვიცი ეს რამ დაძაბა ეს სიტუაცია, რატომ არის ესე დაძაბული ეს ადამიანი. რაღაცა წვეტიანი აზრები აქვს, რომ დაურეკავთ, შეიძლება გაგითიშოთ კიდევაც, მაგრამ ეს იცით არის, ეს არის ჰაერი. Ну, ესე არის აღწერა ტაროში. Воздух. ესე იგი რაინდი, ჰაერი, ეს რაინდის ჰაერი, ასე ვთქვათ. მისი აი ეს გაბრაზება ფუჭია. გესმით? აი რაღაცა გაბრაზება და ნუ არაფრის მომტანი არ არის. გესმით? არაფრის მომ ეს მხოლოდ ურევს სიტუაციას. მეტი არაფერი. სიტუაციის ამრევი ადამიანია. აბა ვნახოთ, რა ჩაახშობს ამას. თქვენი ძალიან ისეთი მიდგომა, ძალიან მსუბუქი მიდგომა, ძალიან მხიარული მიდგომა ჩაახშობს აი ამ პიროვნების, აი ამ აგრესიას ძალიან ადვილად. მამაკაცები დიდი ბავშვებით არიან, ბავშვებივით. ძალიან ადვილად შეიძლება მათი დაცხრობა, მათი დაწყნარება, მათი დამშვიდება. საჭიროა უბრალოდ რაღაცა მოთმინება, ქალური მიდგომა, ნაზი ქალური მიდგომა. ქალ შეუძლია ეს.
თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ვნახოთ აბა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. იცით რა, თუ არ ჩააჯინდებით და თუ არ შეაწუხებთ თქვენი ზარებით, მესიჯებით, თქვენ უფრო საინტერესო გახდებით მისთვის. ეს ადამიანი თქვენ დაგაკვირდებათ, ნახეთ, მოლოდინის რეჟიმშია, რომ უფრო საინტერესო გახდეთ მისთვის. Да рато гахта рато мохта эс конфликти ицит рато мохта имито ро уинтересо гахта эс уртиертоба миствис უკვე გესმით როცა ადამიანი როგორც საყვარელია ისე თქვენ ცხოვრებაში მას ჭირდება სულ რაღაც ახალი რაღაც საინტერესო რაღაც სლაიდები და როცა ეს სლაიდები ამოიწურება ხო მე უკვე ზურგი შეკცევა ხდება უკვე ამ სიტუაციის მიმართ ამ ეს ადამიანის ასე ჩანს მას უკვე ამოუვიდა ყელში აი ეს ერთი და იგივე სლაიდები, ეს ერთი და იგივე სანახაობა თქვენთან და საჭიროა უკვე რაღაცა ტაქტიკის შეცვლა. ტაქტიკის შეცვლას მოყვება აი ეს, მისი დაინტერესება, მისი ყურადღების მიქცევა. აი ნახეთ, მისი ყურადღებაც უკვე ჩანს. გაგვერდებათ ეს ადამიანი, მაგრამ მინდა გითხრათ აქვე, რომ ადამიანს ამ კონკრეტულ პიროვნებას აქვს რაღაცა ინტერესი. ფინანსური ინტერესი აინტერესებს ამ ადამიანს. თქვენგან აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები თქვენკენ. აქ ჩანს აბა ეს ალკოჰოლური ზეგავლენის ქვეშ შეიძლება იყოს ადამიანი და ისე გადმოდგას ნაბიჯი. აბა ვნახოთ თქვენი შეხვედრა. კი ბატონო, აი ჩქარობს პიროვნება მოდის თქვენკენ, აი ნახეთ, პიროვნება მოდის თქვენკენ, მისი ნაბიჯები ჩანს, ოღონდაც ვფიქრობ, რომ უფრო ალკოჰოლური ზეგავლენის ქვეშ არის, თორე ის არ დააპირებდა ალბათ თქვენთან მოსვლას. რაღაც აი ესე ჩანს. შეიძლება მომხმარებელი ალკოჰოლის, ანუ რაღაც მოსაწევის. მისი ნაბიჯები და აქვე გამოჩნდა მისი ინტერესიც, ისევ და ისევ ფინანსური ინტერესი. მოდით ვნახოთ ახლა რამდენად მნიშვნელოვანია ეს ადამიანი თქვენთვის. მინდა გითხრათ, რომ სულაც არ არის მნიშვნელოვანი ეს ადამიანი თქვენთვის. მეტიც, თუ თქვენ გაუშვებთ ამ ადამიანს თქვენი ცხოვრებიდან და თუ მონახავთ სხვას, თქვენ უფრო მოგებული იქნებით. აი ნახეთ, უფრო მოგებული იქნებით. ამ ადამიანს თქვენ ცხოვრებაში შემოაქვს მხოლოდ უსიამოვნება, მხოლოდ ნერვიულობა და თქვენ ხართ ამ პიროვნებაზე დამოკიდებული. გესმით? დამოკიდებული ხართ თქვენ ამ პიროვნებაზე, მოკლედ შეყარებული ხართ, აი როგორც მამაკაცზე. მამაკაცის რაღაც აი იმ პიროვნებით მოთხოვნილება გაქვთ. მოთხოვნილება, თორე სხვა ცხომ არისო, მაგრამ აი კონკრეტულად იმ პიროვნების მოთხოვნილება გაქვთ. ეხლა მე მაინტერესებს, როგორ რამდენად მოსწონს ტაროს თქვენი ურთიერთობა. და აი აქ შეიძლება ჯეინ ოსტინიც დავიხმარო. ჩვენი ჯეინ ოსტინი დავიხმაროთ. ეს არის შეყარებულების ტარო. ძალიან კარგად აღწერს შეყარებულების მდგომარეობას, სულიერ მდგომარეობას. აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობა, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ჯეინ ოსტინის ტარო. აი ნახეთ, აქ ამოვიდა მამაკაცი სიცრუე. მამაკაცი, რომელიც იტყუება, მამაკაცი, რომელიც არ არის გულწრფელი. კიდევ გეუბნებით, რომ არ დაპროგრამდეთ ახლა ამ ინფორმაციით, ეს ყველაზე არეზონირდება, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცა მიხვდება, ვიღაცას ენიშნება ეს სიტუაცია, არაფერი სანერვიულო არ არის. კიდევ გეუბნებით, რამდენადაც ყველაზე არეზონირდება, ყველას არ ეხება ეს ინფორმაცია. აბა ვნახოთ, ესე იგი ამოვიდა აქ ცრუ მამაკაცი, რომელიც ორპირობს რაღაცას, თამაშობს. აბა ვნახოთ, თქვენი გრძნობები მის მიმართ არის აი ასეთი. ეს იქაც გამოჩნდა იმ ტაროში და თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა რაღაცა პერიოდი ისევ გაგრძელდება. ეს იქნება ძალიან ისეთი ტოლვა, შვიდიანის კვერთხები ჩანს აქ.
ტოლვა და იცით როგორი? აი აქ ჩანს რაღაც ძალიან ისეთი რომანტიული შეხვედრა, ძალიან ისეთი თავბოდამხვევი. Და რას მოგიტანთ ეს? რას მოგიტანთ ეს? ეს მოგიტანთ, ნუ დიდ სიხარულს. დიდ სიხარულს მოგიტანთ, ეს არის ტუზის თასი. მაგრამ მიღმა ამის ამურთიერთობის მიღმა ამურთიერთობის მიღმა ჩანს მამაკაცი. მაგრამ აი ახლა ეს ვინა მოვიდა? ეს ნამდვილად არ არის ის. ეს აბა რა გრძნობა? აქ ვიღაც ახალი მამაკაცი ამოდის თქვენ ცხოვრებაში. შვენიერი ნახეთ, შვიდიანი თასები. ახალი პიროვნება გამოჩნდა თქვენ ცხოვრებაში. მინდა გითხრათ, ცრუ მამაკაცი გადის თქვენი ცხოვრებიდან და შემოდის შემდგარი პიროვნება, რომელიც არ იტყუება და თქვენი ისიც იწყება, რა ქვია, ილუზიები კი ნატრა, რომ ნეტა ამ პიროვნებამ წაგიყვანოთ ცოლად, ამ პიროვნებაზე დაქორწინდეთ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან კარგი პიროვნება, ძალიან კარგი. აბა ნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა ამ პიროვნებაზე თქვენი დაქორწინების. ეს არის მეტად ინტელექტუალური ურთიერთობა, ორიანის კვერთხები, ეს არის ფიქრის, ხასიათების, როგორ გითხრათ, გრძნობების გაცვლა გამოცვლის, გესმით, რაღაც ისეთი ურთიერთობა ძალიან მაღალ დონეზე და თქვენი ფიქრები, რომ რაც უფრო ღმად იცნობთ ამ ადამიანს, უფრო განცდებში ხართ, რომ გინდათ, რომ ეს ადამიანი იყოს თქვენი მეორე ნახევარი. ხო ხვდებით, ესე იგი, რამხელა გზა გამოვიარეთ, ნახეთ, რამხელა ინფორმაცია წავიკითხე. ესე იგი, უღირს მამაკაცზე ფიქრობთ და გამოჩნდა თქვენ ცხოვრებაში აი ასეთი შესანიშნავი პიროვნება და თქვენი განცდები, რომ გინდათ, რომ აი ამ პიროვნებაზე მოხდეს თქვენი დაქორწინება და ოჯახება. ნახოთ ახლა პერსპექტივა. პერსპექტივა. აი აქ ჩანს სისავსე, ჰარმონიზაცია თქვენი, ჰარმონიზირება და ცოტა არ იყოს ხიბლში ზვარდებით და თავბრუდამხვევია ეს ყველაფერი სიყვარული. და ნახოთ კიდე რა ხდება. ოთხიანის კვერთხები, ა ბატონო, ოთხიანის კვერთხები, ეს ნიშნავს უკვე გამარჯვება, სულიერი ემოციური გამარჯვება, ნუ რასთან დაკავშირებით? ამასთან დაკავშირებით. ეს არის გამარჯვების მიღწევა, რის რაშიც გინდოდათ. ანუ ამ ადამიანთან ურთიერთობის განმტკიცება, ხო? აი ესე გინდოდათ თქვენ. Ну, ай ესეთი იყო ეს ინფორმაცია ერთ ვარიანტად. მოდით ახლა ერთადერთ არგანს ამოვიღებ და როგორი იქნება თქვენთვის მთელი წელი? როგორი იქნება თქვენი წელი? აი ნახეთ. თქვენ ჩახართ აქ როგორც მაგიური ქალბატონი, რომელსაც მუჩში უჭირავს მთელი წლის სიტუაციები, პერსპექტივები. თქვენ შკუაზე, თქვენ ხართ იმპერატრიცა. თქვენ შკუაზე ატრიალებთ ყველაფერს, გესმით? ძალიან ძლიერი არკანია ეს. აი ესეთი იყო შემოკარგებო ეს ინფორმაცია და ვისაუბრეთ, ესე იგი, რა სიტუაციები მოდის თქვენკენ, როგორი იქნება მთელი წელი? როგორი იქნება მთელი წელი თქვენ ცხოვრებაში? თქვენთვის გაიშალა ჯეინ ოსტინის ტარო და ტარო რაიდერი. ძალიან საინტერესო ინფორმაცია იყო, მინდა გითხრათ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. დაალაიქეთ ვიდეო. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, თქვენთვის გაიშლება ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ამ შეკითხვებზე პასუხს მიიღეთ და თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული ამ პასუხებით, ამ ინფორმაციით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, ბედნიერება და ყველაფერი ისე ყოფილიყოს, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. მომავალ შეხვედრამდე.